ბათუმში წყლის მილების და საკანალიზაციო სისტემების რეაბილიტაცია გრძელდება. ამ ეტაპზე სამუშაოები ეგრეთ წოდებული გარადოკის დასახლებაში სვიშევსკის ქუჩაზე მიმდინარეობს. ძველი მილების გამოცვლის შემდეგ დაიგება ასფალტის საფარი, მოწესრიგდება ტროტუარები და განათების სისტემა. გოროდოკის დასახლებასთან ერთად საკანალიზაციო სისტემების სარეაბილიტაციო სამუშაოები თამარის დასახლებასა და ბონში მიმდინარეობს. სამუშაოებს შეპესე ჯიფაიფერ გზა ახორციელებს. სამუშაოების სრული ღირებულება 18 მილიონი ლარია. ქალაქის სრული მასშტაბით მიმდინარეობს წყლისა და კანალიზაციის სისტემების სარეაბილიტაციო სამუშაოები. კონკრეტულად დღეს ვიმყოფებით ზემო გოროდოკის ტერიტორიაზე, სადაც მიმდინარეობს დღესდღეობით საკანალიზაციო სისტემის რეაბილიტაცია და ასევე პარალელურ რეჟიმში, სადაც საჭიროება მოითხოვს აღნიშნულ ტერიტორიაზე, მოხდება წყლის სისტემების სარეაბილიტაციო სამუშაოები. ანუ აღნიშნული პროექტი არის იმ დიდი პროექტის ფარგლებში, ხორციელდება დიდი პროექტის ფარგლებში, რომელსაც ქალაქ ბათუმის მუნიციპალური ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის მესამე ფაზა ზაქვია. მთავარია პირველ რიგში გაკეთდა საკანალიზაციო. ეს პირველ რიგში ჩვენთან იყო კატასტროფულად და გაკეთდა. რაც კეთდება ყველაფერი კარგია და სასიამოვნოა.